25 წლის პროფესიონალი ფეხბურთელი. ფიზიკური გამოკვლევით დარღვევები არ გამოვლინდა. რაზე მეტყოლებს ერთოკარდიოგრამა და როგორ იქნება თქვენი შემდგომი მოქმედება. როგორც ხედავთ, გულისერთმიანი სინუსური რეგისტრირდება დადებითი უნიფორმული პეკბილები ყოველ QRS კომპლექსის წინ. გულისერთული ღერძი ნორმალურია. გვაქვს დომინანტური ერგბილები პირველ და მეორე განხრებში. პრედომინანტური ერგბილი მესამე განხრაში. QRS კომპლექსები ნორმალურია, თუ არ ჩავდეთ Q-ბილებს აველ განხრაში. შეიმჩნევა ტეკბილების ინერცია პირველ განხრაში, აველში და გუმკერდის V2, V3, V4, V5, V6 განხრებში. ეს ერთოკარდიოგრამა ჩაგვიწერა საშუალო ასაკის მამაკაცში. გუმკერდის არეში არსებული ტკივილით შეიძლება დაგვესვა მიოკარდიუმის ინფარქტის დიაგნოზი. მაგალითად, მიოკარდიუმის წინაკედის ინფარქტი Q-ბილების გარეშე. და ჩვენ ახსენეთ მსგავსი კლინიკური შემთხვევა. ალტერნატიული ვარაუდი შეიძლება ყოფილიყო მიოკარდიუმის გვერდიკედის მსხვილკეროვანი ინფარქტი ადრეულ სტადიაზე. მაგრამ ეს სეგმენტისა და ტეკბილების ვარიაციები სპორტსმენებში ხშირად ნორმაა ხოლმე. თუმცა ტეკბილების ასეთი ინვერსია, როგორიცაა V3 და V4 განხრებში, უკვე მეტყველებს ჰიპერტროფიულ კარდიომიოპათიას. ეკოკარდიოგრაფიული გამოკვლევა დაგვიდასტურებდა ამ ვარაუდს. ჩვენ დაგვჭირდება ასევე ერთოკარდიოგრამის ხამზი მონიტორინგი ჰოლტერის წესით, რომ დავადგინოთ ხომ არ არის პარკუჭოვანი არითმის ეპიზოდები. სპორტული აქტივობა უნდა შეწყდეს, იმიტომ რომ ერთ-ერთი სერიოზული ფიზიკური დატვირთვის დროს შეიძლება ეს ადამიანი უეცარი სიკვდილით დაიღუპოს. ასევე უნდა გამოვიკვლიოთ უახლოესი ნათესავები, იმიტომ რომ ჰიპერტროფიულ კარდიომიოპათიას გააჩნია გენეტიკური წინასწარმეტყველება. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამას ასახული იყო ჰიპერტროფიული კარდიომიოპათია და ის ყოველთვის უნდა განმასხვაოთ მიოკარდიუმის ინფარქტისგან Q-ბილების გარეშე.